საქართველოს ჩემი სამშობლოა. ევროპა საქართველოს სამშობლოა. ანუ სამშობლო გვაქვს არამხოლოდ ადამიანებს, არამედ ქვეყნებსაც. ევროპა საქართველოს სამშობლოა, იმიტომ რომ საქართველო ისედაც როგორც ჩვენ მას ვიცნობთ, როგორც ის არის, იგი განვითარდა ევროპული ცივილიზაციის პირობებში, ევროპული ქრისტიანული კულტურული გარემოს პირობებში. ამიტომ საქართველო ევროპაში ეს ნიშნავს საქართველოს დაბრუნებას თავის სამშობლოში. Და ჩვენთვის საქართველოს მოქალაქეებისთვის ერთი ჩვენი საკუთარი სამშობლოს ქონა საქართველო და მეორე ევროპა ჩვენი დიდი სამშობლო. მე მგონი სწორედ ასეთი ორგანული და განუყოფელი კავშირია საქართველოსა და ევროპას შორის.